თეზარი და მექსიკური კარტოფილი ორ წუთში მზად უნდა მქონდეს მეოთხე მაგიდისთვის. აუ, რამდენი ხალხია გოგო დღეს და კიდე ორი მაგიდა უნდა მოვიდეს დაჯავშნილებია. აი ერთ-ერთი მოვიდა მეშვიდე მაგიდა. ხო? ძა? მაგათ მე მოემსახურები, მე მიმიშვი. გამარჯობა, რას მიირთმევთ? გამარჯობა. შენ რა გინდა აქ? რას ქვია აქ რა მინდა ქალბატონო, აქ ვმუშაობ და გემსახურებით. რას ინებებთ? მე კიევურ კატლეტს ავიღებ და ერთი ვაშლის წვენიც რა. თეკლა შენ? მე მხოლოდ სალათი, მსუბუქად ვჭამ ხოლმე ყოველ დღე და ტყუილი ნომერი 1. დესერტს დაამატებთ რაიმეს? აუ, მოდი დესერტი თქვენ გვირჩიეთ რა, გეცოდინებათ რომელია კაი. დესერტებიდან ძალიან კარგია ბრაუნი, შტრუდელი და 35 ყოფილი. ბრაუნი იყოს, ბრაუნი, მეტი არაფერი აღარ გვინდა. რა ქენი, აიღე შეკვეთა? მე კიდე ჩემ მაგიდას ველოდები. შეკვეთაც।